გამარჯობა, BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ TV1-ზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ი 102-სა და 8-ზე. საქართველოს 237,500 მოქალაქე უმუშევარია, საანგარიშო პერიოდში უმუშევრობის დონემ ქვეყანაში 12.3% შეადგინა საქსტატმა 15 წლის და უფროსი ასაკის მოსახლეობის გადანაწილება დაითვალა ეკონომიკური აქტივობის მიხედვით, ირკვევა რომ 15 წელს ზემოთ მოსახლეობის რაოდენობა 3,23,400-ია, აქედან აქტიური სამუშაო ძალა 1,923,800 მოქალაქეს შეადგენს, 2018 წლის მეოთხე კვარტლის მდგომარეობიდან 1,686,000 ადამიანზე მეტი დასაქმებულია, აქედან 864,000-ზე მეტი ადამიანი დაქირავებით მუშაობს, ხოლო 821,500 ადამიანი თვითდასაქმებულია. დასაქმების მაჩვენებელი დღეს ეკონომიკის სამინისტროში შეაფასეს მინისტრის მოადგილე ეკატერინე მიქაბაძის განცხადებით 2018 წელს პირველად დაფიქსირდა, როცა დაქირავებით დასაქმებულთა რაოდენობამ გადააჭარბა თვითდასაქმებულთა რაოდენობას და მისმა წილმა მთლიან დასაქმებაში 50.8% შეადგინა, რაც მიქაბაძის შეფასებით ეკონომიკის პროდუქტიულ სექტორში დასაქმების ზრდაზე მიუთითებს. მუშავრობის შემცირების ტრენდი გაგრძელდა, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში სტაბილურად მცირდება. 2018 წლის საშუალო მაჩვენებლის მიხედვით უმუშევრობა საქართველოში 1.2% პუნქტით შემცირდა 12.7%-მდე. 2018 წელი არის პირველი წელი, როდესაც დაქირავებით დასაქმებულთა რაოდენობამ გადააჭარბა თვითდასაქმებულების რაოდენობას. თვითდასაქმებულების შემცირების ტენდენცია, როგორც მოგეხსენებათ, უკვე წლები გრძელდება და წელს გვაქვს ეს სიტუაცია, როდესაც დაქირავებით დასაქმებულთა რაოდენობის და ხელშესახება. ერთი ანაკლის სპორტის მშენებლობა და მეორე ის საგამოძიებო მოქმედებები, რომელიც ეხება უშუალოდ TBC ბანკთან დაკავშირებულ კონკრეტულ გარიგებას, მინდა გავმიჯნოს ორი საკითხი ერთმანეთისგან, ამის შესახებ ჟურნალისტებთან საუბარში რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაია ცქიტიშვილმა განაცხადა, რითაც უპასუხა კითხვას, რამდენად შესაძლებელია TBC ბანკის ირგვლივ მიმდინარე გამოძიების გამო ანაკლის სპორტის პროექტში ჩართვისგან ინვესტორებმა თავი შეიკავან. მისივე თქმით, უწყება ინტენსიურად თანამშრომლობს ანაკლის განვითარების კონსორციუმთან. ჩვენი როგორც მთავრობის ანაკლის განვითარების კონსორციუმის ძალისხმევა მიმართულია იმისკენ, რომ ეს პროექტი წარმატებით განხორციელდეს, განაცხადა ცქიტიშვილმა. TBC ბანკის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს და ბანკის დამფუძნებლების განცხადებებს დღეს პარლამენტში გამოეხმაურნენ დეპუტატები ოპოზიციიდან, აცხადებენ, რომ საქართველოს სტრატეგიული ინტერესების საფრთხის წინაშეა. შეგახსენებთ, რომ როგორც გუშინ მამუკა ხაზარაძემ განაცხადა, პროკურატურის მიერ 2007-2008 წლების ტრანზაქციასთან დაკავშირებით მიმდინარე საგამოძიებო პროცესი ანაკლის სპორტის განხორციელებისთვის საზიანოა. ეს არის ის საკითხი, რასაც ჭირდება ძალიან. რეალურად ჩვენ ვხედავთ ძალიან კარგად, რომ რუსეთი ამყარებს კონტროლს სტრატეგიულ ინტერესებზე ჩვენს სახელმწიფოში. ჩვენ მოვისმინეთ ეს ეკონომიკის მინისტრისაგან, რომელიც დაგვპირდა, რომ დააბრუნებს ჩვენს ენერგობაზარზე რუსეთს, გაზპრომს, რომელიც სიმწრით გავაგდეთ ჩვენი ქვეყნიდან და ჩვენ გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი ვიფიქროთ, რომ სტრატეგიული ინტერესი, რასაც წარმოადგენს ანაკლის სპორტი, ასევე უნდა გაკონტროლდეს რუსეთისათვის სანდო ადამიანების მხრიდან, ისეთისგან, როგორიც არის მაგალითად ბატონი ქობალია ან ბატონი გახარია. გუშინ ჩვენ მოვისმინეთ განცხადება TBC ბანკის დამფუძნებლების მიერ, რომლებმაც არაორაზროვნად პირდაპირ განაცხადეს, რომ საფრთხეშია ანაკლის ისტორიული პროექტი. ის, ვინც ჩაშლის ანაკლის ისტორიულ პროექტს, ხალხი დაახჭობს ანაკლის ღრმა წყლოვან ზღვაში. კაცო, ანაკლის პროექტიო, ჩვენი პროექტიაო, ნუ ჯერ კომიკურია, თქვენი პროექტი რო არის, ესე პოლიტიკურად რო განიხილავთ ამას. მაგრამ კაი, თქვენი იყოს, თუ ქვეყანას მოხმარდება. სანამ რამოდენიმე კვირით ადრე, სანამ უნდა გადაწყვეტილიყო ჩვენ ქვეყანაში მნიშვნელოვანი ინვესტიციის ჩადება. იქამდე ეს კამპანია რატო იწყება, რომ შემცირდეს შანსები ამ ფულის ჩადების? მოგეცადათ მაინც ჯერ ჩაედოთ ის ფული და მერე გაყოფილიყო გამოძიება. თუ ინვესტიციაში ხარ დაინტერესებული. მაგრამ აქ ხო ყველამ ვიცით რასთან გვაქვს საქმე. არა აქვს მნიშვნელობა რომელი ვერსია სწორი, ბევრი ვერსია გამოითქვა, ივანიშვილი რატო გაბრაზდა ამ ჯგუფზე. ეჭვიანობა, კონკრეტული პროექტის ჩაგდება, მაგრამ როცა ის მოინდომებს, ამას მოყვება სახელმწიფო ინსტიტუტებიდან ასეთი საქციელი და ეს მეგობრებო, აბეჭავებს ამ ინსტიტუტებს.
დღის სხვა თემების შესახებ სამართალდარღვევების გამო 2018 წელს 23 ავტორიზებული აფთიაქის ნებართვა შეჩერდა. ამის შესახებ სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების აგენტოს მიერ გამოქვეყნებულ 2018 წლის ანგარიშში აღნიშნული ანგარიშის მიხედვით 2018 წლის 1 იანვრიდან 2019 წლის 1 იანვრამდე პერიოდში ფარმაცევტული საქმიანობის კონტროლის 800 ღონისძიება განხორციელდა, მათ შორის 652 შემთხვევაში გამოვლინდა სამართალდარღვევის ფაქტები, რაზეც ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმები შედგა. 158 შემთხვევაში კი სამართალდარღვევის ფაქტები არ დაფიქსირებულა. ვიდეო მაწარმოე საქართველოში ეფექტიანობა შეაფასა, კვლევაში ნებაყოფლობით მონაწილეობა მიიღო 85 საწარმომ, რომელთაგან 30 სტარტაპია, ხოლო 55 არსებული საწარმო, რომლების პროგრამაში ჩართვის შედეგად გადაიარაღდნენ და გააფართოვდნენ. 2014-2018 წლებში ზემო აღნიშნული კომპანიების მიერ შეიქმნა 164 მილიონ ლარზე მეტი მთლიანი შიდა პროდუქტი, საიდანაც 54% შექმნილი არსებული საწარმოების გაფართოების, ხოლო 46% სტარტაპების მიერ. მთლიანი შიდა პროდუქტის რეგიონული ანალიზი უჩვენებს, რომ დაახლოებით 79% შექმნილია თბილისში წარმოდგენილი ბენეფიციარების მიერ, რადგან კვლევის ფარგლებში გამოკითხული კომპანიების 60% სწორედ თბილისში მდებარეობს. შედეგები, რომ შევაჯამოთ, არის მაგალითად ესეთი, რომ ბენეფიციარების მიერ გამომუშავებული მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა პროგრამაში ჩართვიდან მიმდინარე პერიოდამდე იზრდება და მათი წილი მთლიან შიდა პროდუქტთან, ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტთან შედარებით იზრდება, რაც რა თქმა უნდა კარგი მაჩვენებელი არის. ასევე თუ შევადარებთ ბენეფიციარების მიერ პროექტის პროგრამის ფარგლებში მობილიზებულ და გადახდილ გადასახადებს, რომელიც ჩვენს მიერ არის გარკვეულ დაშვებებსა დაყრდნობით დათვლილი, დაახლოებით 2.5-ჯერ მეტი არის სუბსიდიასთან შედარებით. ესეთი მიღებული პრაქტიკა არის ხოლმე, ზოგადად რაღაც ახალი ხელმძღვანელობა რომ მოდის და ახალი გუნდი სააგენტოში ხდება ძალიან კრიტიკულად შეხედვა იმ პროგრამების, რაც არსებობს და შემთხვევაში შეცვლა ან გაუქმება. ამ შემთხვევაში თავიდანვე მოსვლისთანავე მახსოვს ძალიან პოზიტიური შეხედულება ქონდა პროგრამაზე, თუმცა ჩვენ ამაზე პასუხები რო ქონოდა, სწორედ ამიტომ დაუკვეთეთ ყველო და კომპანიამ ვიდეომ გაამართლა, ესე ვთქვათ, ჩვენი შედეგები. კიდევ ერთხელ ვიტყოდა, ბევრჯერ მithქვამს, რომ პროგრამა ისევ როგორც ბიზნესი და ეკონომიკა არის ცოცხალი ორგანიზმი. ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც ჩვენ არის სააგენტო და პროგრამები ფუნქციონირებს, წლების მიხედვით ხდება პროგრამის გადახედვა, დახვეწვა და ზუსტად მსგავსი კვლევა გვაჩვენებს იმას, რომ გავაგრძელოთ და გავააქტიუროთ მუშაობით იმ მიმართულებით, სადაც წარმატება გვაქვს და გადავხედოთ იმ ხარვეძებს, თუ კი რამე ხარვეძი გამოიკვეთება და შევცვალოთ. სწორედ ეს მიზანი არის დღევანდელი შეხვედრის. გასულ წელს მშენებლობის ნებართვების გადაცემა შემცირდა, ასეთია სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ოფიციალური მონაცემები, რასთან არის დაკავშირებული ნებართვების გადაცემის კვლება დარგში, რომელსაც საქართველოს მთლიან შიდა პროდუქტში 9.9%-იანი წილი აქვს, ყოველ შემთხვევაში 2018 წლის მესამე კვარტის მონაცემები ასეთია. სალომე მეცხვარიშვილი არკვევდა დეტალებს. სალომე, გამარჯობა. გამარჯობა ბექა. 2018 წელს გაცემული მშენებლობის ნებართვების რაოდენობა შემცირებულია. საქართველოს ეროვნული სტატისტიკის სამსახურის ინფორმაციით 2018 წელს საქართველოში 10.204 მშენებლობის ნებართვა გაიცა, რაც 2017 წლის მაჩვენებელზე 3%-ით ნაკლებია. სტატისტიკა აჩვენებს, რომ მშენებლობის ნებართვა ყველაზე მეტ ფართობზე 2014 წელს გაიცა, მას შემდეგ კი კლების ტენდენციაა, რაც გრაფიკაზეც ჩანს. გასულ წელს გაცემული მშენებლობის ნებართვების 41% ფართობის მიხედვით თბილისზე მოდიოდა, თუმცა 2017 წელთან შედარებით კლება 24%-იანია. მნიშვნელოვანი ზრდაა აჭარაში გაცემულ მშენებლობის ნებართვებში. ჩვენ ვკითხეთ ბიზნესს, მათი აზრით, რა გახდა მშენებლობის ნებართვების გაცემის შემცირების მიზეზი მთელი ქვეყნის მასშტაბით. დეველოპერები რამდენიმე საკითხზე აკეთებენ აქცენტს, მათი თქმით, პირველ რიგში გართულდა ნებართვების აღება დამატებითი რეგულაციების გამო, თუნდაც როგორიცაა ტრანსპორტის ნაკადების კვლევა, გამწვანების ვალდებულება და ასე შემდეგ. ამასთან ერთვის მთავრობის 51 დადგენილების ამოქმედება, რომელიც მშენებლობებში სახანძრო უსაფრთხოების გათვალისწინებას გულისხმობს. სამშენებლო კომპანიები ამბობენ, რომ ამ ყველაფერმა მშენებლობის ღირებულებაც გააძვირა. კიდევ უფრო გაძვირდება, რამე თუ ძალიან რთული მოსაპოვებელი გახდა მშენებლობის ნებართვა და ეს კიდევ იმოქმედებს ფასების დაზე. 51 დადგენილება, რა თქმა უნდა, გააძვირებდა, იმიტომ რომ სარეალიზაციო ფართი შემცირდა, იმის გამო რომ 51 დადგენილება მოითხოვს უსაფრთხოების ნორმების დაცვას. ეს უსაფრთხოების ნორმები დამატებით საერთო ფართებს მოითხოვს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ გქონდეს როგორც დედაქალაქში, ასევე ქვეყნის მასშტაბით გარკვეული, ჩამოყალიბებული და სამშენებლო ბიზნესში მონაწილე
მოთამაშეებისათვის გასაგები, ძალიან კარგად გასაგები თამაშის წესები, იმისათვის, რომ იქ სადაც მშენებლობა შეიძლება, ამ მშენებლობის დაწყება დაინტერესებულმა პირმა შეძლოს მალევე, სწრაფად და თუ ის მშენებლობა დაწყება შეიძლება იქ, იმის დაწყება არ მოახერხოს 2 წლიანი წვალების შემდეგ. უკეთესია, ბევრად უსაფრთხო შენობებია და რაც უკეთესი და უსაფრთხოა და რაც მაღალი ხალისხია, თავისთავად გარკვეულწილად უფრო ძვირად ღირებულია. დაახლოებით რა პროცენტია თქვა? სხვადასხვა შემთხვევებში სხვადასხვანაირია, ვერ გეტყვით, მაგრამ ეს არ ნიშნავს გაძვირება იგივე მოცემულობის. ეს არის სხვა სპეციფიკის, სხვა სტანდარტების და სხვა ხარისხის შენობა-ნაგებობები, რომელიც რა თქმა უნდა უფრო ძვირია. როგორც სტატისტიკა აჩვენებს, მშენებლობის ნებართვების გაცემა ყველაზე მეტად თბილისშია შემცირებული. სტატისტიკის სამსახურს არ ეთანხმება თბილისის მერის მოადგილე. მაია ბითაძე ამბობს, რომ პროცენტულად იგივე რაოდენობის სამშენებლო ნებართვები გაიცემა, თუმცა ამას მეტი დრო სჭირდება, ვიდრე მანამდე. მშენებლობის ნებართვები და პროცენტულობით იგივე რაოდენობით გაიცემა, რაც წინა წლებში გაიცემოდა. უბრალოდ შესაძლებელია რიგ შემთხვევაში გამომდინარე იქიდან, რომ ასე ვთქვათ, ხარისხობრივად კარგი ხარისხის და სწორი დოკუმენტაციის წარმოდგენას ვთხოვთ, ხანდახან შესაძლებელია ეს დროში უფრო მეტხანს იკავებდეს. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის პირველი ტალღა, რომელიც ჩვენ დაახლოებით 1 წლის წინ გავიარეთ, გახსოვთ, როდესაც სატრანსპორტო კვლევები და გარემოს დაცვითი დენდროლოგიური პროექტების შეთანხმება მოვითხოვეთ მშენებლობის ნებართვების გაცემის პროცესში წარმატებულად იქნა გადალახული. აღსანიშნავია, რომ მშენებლობის სექტორს საქართველოს მთლიან შიდა პროდუქტში საკმაოდ დიდი წილი 9%-ზე მეტი უჭირავს. გასულ წელს აგვისტოს თვეში ერთ-ერთი ყველაზე დაბალი ეკონომიკური ზრდა 2% დაფიქსირდა, რისი შემცირების მთავარ ფაქტორადაც სწორედ სამშენებლო სექტორის კლება დასახელდა. მადლობა სალავა მეცხვარიშვილს. ნესკრა ჰიდრო მიწის რეგისტრაციის მხარდაჭერის პროექტის განხორციელება დაიწყო, როგორც BMG-ის კომპანიაში განუცხადეს, პროექტის სოციალურ ხასიათს ატარებს და მის პარგლებში კომპანია ჭუბერისა და ნაკრას ყველა საოჯახო მეურნეობას მათ საკუთრებაში ან და სარგებლობაში არსებული მიწის ნაკვეთების საკადასტრო აზომვითი ნახაზის მომზადებით უზრუნველყოფას თავაზობს. ნესკრა ჰიდრო 400-მდე ოჯახს გაუწევს დახმარებას, მიწის ნაკვეთების ჯამური ფართობი კი 450 ჰექტარს აღწევს, ამასთან ნაკვეთების აგეგმვის, აზომვის, საკადასტრო აზომვითი ნახაზის მომზადებისა და მიწის რეგისტრაციის პროცედურების შესახებ კონსულტაციის ხარჯებს ნესკრა ჰიდრო სრულად დაფარავს. საქართველოს ფერმერთა ასოციაციამ სამთავრობო უწყებებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისთვის პირველი ქართული სტანდარტის გეოგაპის პრეზენტაცია გამართა. ღონისძიების ფარგლებში ასოციაციასა და საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა, რომლის მიზანი სამინისტროს მხრიდან საქართველოს ფერმერთა ასოციაციის მიერ შემუშავებული ადგილობრივი სტანდარტის გეოგაპის აღიარებაა. მემორანდუმის მიზანი არის, რომ სტანდარტი, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ, ადგილობრივი გეოგაპი, რომელიც თანხმედრაში არის საერთაშორისო სტანდარტ გლობალ გაპთან, მისი აღიარება სახელმწიფოს მიერ ხელშეწყობა საინფორმაციო კამპანიების რეგიონებში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ხარისხიანი პროდუქციის წარმოება. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად საზოგადოებრივი ორგანიზაციების მეტი აქტიურობა და ჩართულობა სოფლის მეურნეობის განვითარების პროცესში. მათ ახალი ინიციატივა გააჩნიათ გეოგაპი, ეს არის კარგი სასოფლო-სამეურნეო პრაქტიკის, საერთაშორისო პრაქტიკის ქართული ანალოგი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ბევრ ფერმერში პოპულარული გახდება. ეს ხელშეუწყობს კიდევ უფრო მეტი ქართული ხარისხიანი პროდუქციის წარმოებას ქვეყანაში და ამ პროცესში სამინისტრო აქტიურად დაეხმარება ფერმერთა ასოციაციას და ფერმერებს. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 17:45 წუთში შეხვდებით ერთმანეთს. მადლობა ყურადღებისთვის. დროებით.